სალამები, ეს არის ტევე კვირიკეს პროექტი საუბრების სტუდიაში და მე მის წამყვანი ანია ოლახაშვილი გახავართ. დღეს ჩვენ გადაცემის თემა არის თვითმყოფობა მოზარდებში. ამ თემაზე ჩვენ სტუდიაში სასაუბროდ სტუმრად არის მოწვეული ივაინ ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი კახაბერ ჭეიშვილი. ჩვენს ჩემი თანაწამყვანები არიან ქეთა თონერგაძე და მარიამ ხომასურიძე. მინდა გადაცემა შემდეგი შეკითხვით დავიწყო. რა ხდება მოზარდებში თვითმყოფობის გამომწვევი მიზეზი? მოგესალმებით. მოზარდებში თვითმყოფობის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა. ისევე როგორც არამხოლოდ მოზარდებში. კონკრეტულად მოზარდებსთან დაკავშირებით თუ ვისაუბრებთ, როგორც ჩანს საქართველოში ამ ბოლო დროს გაიზარდა სუიციდის შემთხვევები მოზარდებს შორის. ეს საგანგაშო მაჩვენებელი არის, როგორც მე ვიცი, სტატისტიკური მაჩვენებელი და მაგრამ ეს არ არის მხოლოდ საქართველოში, მინდა გითხრათ, ესეთი შემთხვევები ძალიან გახშირდა ევროპის ქვეყნებში და ასევე რუსეთშიც. უკვე რამოდენიმე ხანია მეცნიერები ცდილობენ დაადგინონ თუ რა შეიძლება იყოს მიზეზი. რამდენადაც უცნაურად არ უნდა მოგეჩვენოთ თქვენ ახალგაზრდებს, ერთ-ერთი მიზეზი, როგორც ჩანს და როგორც მეცნიერები ამას ამტკიცებენ, არის ის ინტერნეტ სივრცე, რომელმაც დღეს ასე დაიპყრო მოზარდების არამხოლოდ გონება და გული, არამედ მათი ცხოვრების დიდი ნაწილი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ და ალბათ ჩემგან არ გჭირდებათ ამაზე საუბარი, რომ ალბათ თქვენც, ისევე როგორც ჩემი საკუთარი შვილებიც, ძალიან დიდ დროს ატარებენ სწორედ ინტერნეტ სივრცეში და იმ ვირტუალურ სამყაროში, რომელიც დღეს მთელ მსოფლიოს იპყრობს. ერთ-ერთი მიზეზი, როგორც ჩანს, ეს არის, იცით რა, ეს არის რაღაც გარკვეული ვირუსივით და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იმაზე საუბარი, რომ ინტერნეტ სივრცე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ინფორმაციის მიღების საუკეთესო საშუალება, უზარმაზარ ინფორმაციას ვიღებთ, მაგრამ როგორც ჩანს, სიკეთეებთან ერთად აი ესეთი მავნე მოვლენებთანაც შეიძლება კონდეს. თუმცა კიდე ერთ მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი. შეიძლება იყოს სხვა მიზეზი, შეიძლება იყოს სოციალური მიზეზი. და მოზარდის რესოციალიზაცია, ანუ მოზარდის ჩაწერა რაღაც გარკვეულ სოციალურ სფეროში. თავის შეიძლება იყოს ძალიან მარტივი და ბანალური შემთხვევაც კი, მაგალითად, ძალიან თქვენ სასახლეში ძალიან მტკივნეულია დაცინვა, ძალიან მტკივნეულია რაღაც არასრულფასოვნების კომპლექსი. აქედან მოდის ეს ყველაფერი და დღეს განსაკუთრებით ადამიანები, არა მხოლოდ თქვენი ასაკის, არამედ ჩემი ასაკისაც კი ძალიან ხშირად არ უწევენ ხოლმე ასე იგი სიტყვას, რომელსაც წამოისვენ ხოლმე, არ აძლევენ იმას მნიშვნელობას და შეიძლება ერთმა სიტყვამ, იცით ალბათ ხო, ესე იგი ცნობილი არაკი არის და თავის გატეხვა ჯობეო, ესე იგი სიტყვით გულის დაკოდასო, ხო? აი ამიტომ ენით დაკოდილთი. აქედან გამომდინარე შეიძლება აი ესეთი მიზეზები არსებობს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მაინც მინდა დაუბრუნდე ამ ინტერნეტ სივრცეს. ეს ეთყობა რაღაც პრობლემებთან არის დაკავშირებული და ალბათ ამას უფრო სიღრმისეული კვლევა დაჭირდება. მე ხარ ვიცი საქართველოში ამაზე არის თუ არა კვლევები, მაგრამ ალბათ დაჭირდება. აი ეს ჩემი აზრით. თქვენი აზრით რა არის მოზარდებში? ბევრი შემთხვევა იყო, როდესაც სიყვარულის გამო იკლავდნენ თავს გოგონები უფრო ვიდრე ბიჭები. ეს უფრო ადრე ვიდეა. ხა ეს უფრო ეხლა უფრო იყო კიდევაც ესეთი შემთხვევა, როდესაც კაზინოში წააგო ფული. ოღონდ ეს უკვე სრულწლოვან ადამიანზე არის საუბარი და ნუ ოჯახს უჭირდა და ვერ შეძლო გადახთა და ნუ არ ვიცი, თავი მოიკლა და რა ვიცი, ალბათ კაზინოც რაღაც კაზინოც ვორსასურდია. მე ისე ვფიქრობ. რამდენად დიდი გავლენა აქვს, როდესაც ადამიანს გამოაქვს საკუთარი თავისთვის განაჩენი, ის როდესაც ის აპირებს საკუთარი სიცოცხლის ხელყოფას. ამ შემთხვევაში რამდენად დიდი როლი მიუძღვის ოჯახს?
Ochi, doamne, șaue, anu, șelebari, cosmogram, tu, doamne, șaue, aris, es programat sau liari, salut, paușesc, sunt suda te probie, da, se șende ca nu. Adam, dedis pridan, da, șoblebis pridan, șoblebis rdian, baușta, turogoraz, ahz rdian, masanu, didim șolobak, megobars, ho, am șobelia, baușta, nas rdida, si se roi, megobrebodes, baușit, tau, argdres, sudis rdian, as modis, scola perimdoro, șelebam, sudis, și ragat, soic, narcotic, ozragat, amali, ozdali, osta, se mizașe, uzonlot, ragat, arconizgat, sunt biere, pulita. Nu, ha, ojaxi, tari, si se cem ca viro, baușta, zala, dobenda, este stalin dit rosa, ha. Mami, ma cine rom, axtari, si nu știu, baușta, ara, uși se va mizi axtari, da, șek nebarom, es arunda gag, eto, sunt aici, o să acutar tau și tari, sunt aici, es unde modiote, sunt șobliscan, moți o debuli unde ai, sunt șobliscan, mi-a se mimi cine. Ce agertoi, dar am holo șobliscan, zale, nici nu l-au anier, sa gan mana tlubul, da, ce se vule, bebe, mat șobis, rad, cum unde scolam delic, imitorul mehla, scolam del social. Unde din niște lobiax, băușebi, îți te chiar o gurțaris, unde ar cîndi băușebi bădevii, unde au că, își informații ulirom, veli romel, țin circulă varsebu, stau stau tăcăde, jerkide, să arda bădevul băușet, zălândit zegavlenă să axtin să amitun băușebi, au că răgaz gân, carcoule informații tii bădevi. Școlăm deli, rătcoam da, școlă sudi de sim niște lobiax, ta așebe zălând niște lobani, au maglesi să gânu tot dați se vule bici, mai rocan să gutrebit, școlă, samsu carod, mîndat tu carod, școlă. Cerjerovit, ca cartul scolașii, zalem bevri probleme arsebos, romit, ca musasor rebelia, da, mi-ai imediat viconie, pentru că e intanertat, atunci când am musasorit, am colat problema, se sertoblu, vași cu nisam colat pe asta. Atunci când au ojahit, ojahit, iar ojahit, zalem nișolovania, ai sala dobri situații, romit, și hteba, homeseț, nișolovania. Și e vorba de si duh, ci e vorba de casino, tu e naxenet, satamașo business, arasul trovane, satamașo business, și e stanașa uleda, canonit i-i ceva, da, e super, atunci când ai sedat, tau stau ca de arce, i-i treba, mi s-a șut. Rogori Mozart de bine, ai zis, tu e nehat, e gani, o saubare, ragat, moment, rom. Ojahma unda și urcios megobartat reda a se șendec dar agat. Ojah is chartul oba. Ratma unda ojah is chartul oba rogur cesi, tot a noi se mesaheba rogur nu se urcios megobartat reda. Pașul nega hazardan, iar pașul titan argi megobari, pa asta arda aici ras urcet. Ho anu ragat socialul, ragat garcol socialul treși sa magram. Ai tu ani kit cu spasul ca ce mi-e mizile gitratrom. Rogori pașul și el. Hoela nari, anu hoela socialul penis aromatgenel, შეიძლება იყოს ის. Შეიძლება იყოს ასე ვთქვათ უღარიბეს და წრიდან და რაღაცის სხვა მიზეზები კონდეს და ამავე დროს შეიძლება იყოს ძალიან მდიდარი ასე ვთქვათ უზრუნველყოფილი მატერიალურად და ყოფით უზრუნველყოფილი, მაგრამ ასაც თუნდაც აი თქვენ რაც ახსენეთ, ეგან სიყვარულის მომენტი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ თუმცა ჩემს უფრო ჩემს ასაკში და ჩემზე უფრო დიდების ასაკში უფრო ხშირი იყო ხოლმე რაღაც ესეთი სიყვარულით გადარევები. Trei როგორც მე ვიცი, ხშირად მაქვს ურთიერთობა, ხო, ახალგაზრდებთან, ნუ ახლა სტუდენტებთან, მაინც და მაინც ესეთი გადარეული სიყვარული დღეს აღარ იციან, რომ ესე იგი სიცოცხლემდე მივიდნენ და თვითკვლელობით დაამთავროს. Თუმცა მე ეს ძალიან სერიოზული თემაა და არ გამორიცხავ, რა თქმა უნდა, შეიძლება ასეთ შემთხვევებიც იყოს. Არის ესეთი ძალიან პოპულარული სურათი. Გადაღებული უდაბნოში, სადაც სომალელი ბავშვი მომოკვდავი სომალელი სომალელ ბავშვს უყურებს სვავი, ანუ ელოდება მის გარდაცვალებას და ელოდება მის თავის ნადავლი გახდეს მისთვის. ეს სურათი, რომ მომა ფოტოგრაფებს გადაიღო, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აკრიტიკებდნენ, რომ რატო არ მივიდა იგი და რატო არ მოეხლა, რატომ არ უშველა იმ ბავშვს. Რამოდენიმე წლის მერე მან თავი მოიკლა, ანუ შეიძლება სინდისის ქენჯის მომენტიც იყოს და ამიტომაც მოიკლას თავი. Ანუ მაგრამ ეს სინდისის ქენჯი ამ შემთხვევაში როცა წლების მანძილზე ადამიანს ერთსა და იმას, ანუ ეს არის რაღაც გარკვეულწილად ბიძგი, ანუ უბიძგეს მას აკეთებენ. მისი სინდისი შეიძლება, იცით ახლა თვითონ ეს მომენტი ცოტა ისეთი მომენტია, იცით რომ შეიძლება ის ერთი ბავშვი აი არ გადაარჩინა.
და სურათი გადაუღო, მაგრამ იმ ერთი სურათი შეიძლება მილიონი ბავშვი გადარჩეს, გამიგეთ? ცოტა ისეთი მომენტია, ხო გესმით, რაზეც არის საუბარი. Tumca, mere საზოგადოება, რომელსაც შეუძლია რაღაც გარკვეული ზეწოლა მოახდინოს ადამიანზე მის ცხოვრებას. Თქვენ სომალელს და რაღაც ფოტოგრაფს და იყო ჩვენს არც თუ ისე შორეულ წარსულში ისეთ შემთხვევა, როცა ერთ-ერთი ცნობილი, მე არ მინდა ხა გვარი დასახელი დავასახელო, მაგრამ ერთ-ერთი ცნობილი ადამიანი, რომელიც საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებდა თავის დროზე, 90-იანი წლების ბოლოს, აი მან თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. იმის გამო, რომ საზოგადოებაში მას გაურცელეს რაღაც ხმები, დაუდასტურებელი რაღაცა ჭორები გაურცელეს და საკმაოდ მაღალ თანამდებობის, ერთ-ერთი ძალიან მაღალ თანამდებობის ადამიანმა საქართველოში თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. Და აი ესეთი მომენტიც შეიძლება იყოს. Მაგრამ ახლა ახალგაზრდებში უფრო ალბათ იგივე შეიძლება იყოს ახალგაზრდებში წეგან ვამბობდეთ ჭორი, შეიძლება იყოს დაცინვის ელემენტი, შეიძლება ადამიანის ფსიქოლოგიაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. ხო, მითუმეტეს მოზარდის თვითონ ფსიქოლოგი არის ძალიან მყიფე და ამდენად თქვენ წეგან ახსენეთ თუ ანუ რა ტიპის ადამიანები იკლავენ თავს. Აქ არის ერთი ესეთი ფაქტორი, რომ მოზარდებში არა, იმიტომ რომ ამ პერიოდში უკვე არ არის ჩამოყალიბებული ხასიათი და სხვა დანარჩენი და მოზარდებში, კერძოდ სულწუნებში, ხო, იცით რა, ანუ ძლიერი ადამიანი ზოგადად თავის თავს თვითონ უქმნის განწყობას და სუსტი ადამიანი გარემოებით და მის ირგვლივ მყოფი ადამიანებისგან იღებს ამ განწყობას და ალბათ უფრო სუსტი ნებისყოფის ადამიანი უფრო მიდის ამ დასკვნამდე, რომ თავი მოიკლას და ეს რელიგიურადაც არის დაუშვებელი, იმიტომ რომ კი, რა თქმა უნდა, და ეს უფრო გაუთვალისწინებლობა არის. Მე ეს ვფიქრობ. ხო, ზოგადად არ შეხვთვისგან აჩუქ არის სიცოცხლის, არა გაქვს უფლება, რომ შენ ხელყო, ეს შენი სიცოცხლე იქნება თუ სხვის სიცოცხლე იქნება, ზოგადად ეს ესეა, რა თქმა უნდა, თავის დავაცხადია და მითუმეტეს ჩვენი რელიგია და მართლმადიდებლობას ძალიან მკაცრად უყურებს ამ საკითხს და რა თქმა უნდა, ზოგადად ჯობია, რომ ადამიანმა ყოველთვის იპოვოს გამოსავალი და ეს თვითმკვლელობა და გაქცევა, ასე თქვა, ცხოვრებისგან გაქცევა არასოდეს გამოსავალი არ არის. თქვენ გეთახმებით, რომ ეს უფრო სუსტი ნებისყოფის ადამიანებს. თუმცა შეიძლება ძლიერსაც მოუვიდეს. შეიძლება. ყველამ შეიძლება დაუშვას მსგავსი შეცდომა. Როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ადამიანი გეგმავს თვითმკვლელობას და როგორ უნდა ვუშველოთ ამ შემთხვევაში? Როგორ უნდა გადავაფიქრებინოთ? იცით რა, ამ დღეებში, ამ კვირაში იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც ჩემმა მეგობარმა, სკოლელმა დაინახა, როგორ ხტებოდა ბიჭი მეშვიდე სართულიდან. Და ამ შემთხვევაში ვიღაცამაც რომ დაიყვიროს, ვაიმე რაშვებიო, ხო? ეს უფრო შეაჩერებს პროცესს, იცი? ცოტა ხნით მაინც შეაჩერებს და სახში ეხა თუ შეიძლება ვინმე რო იყოს ეხა და ისე გადაარჩენს, რა თქმა უნდა, ხო? ამ შობელი ან ვინმე მეგობარი, მაგრამ ამ შემთხვევაში ხა როცა უკვე დაგეგმილი აქვს და როცა უკვე რაღაც უფრო უნდა დაიყვირო ან რაღაც რომ მოდით ხალხო რაღაც, ანუ უნდა შეიქმნას ეს და დაინახავს ეს ადამიანი, რომ ვიღაცა გვერდში უდგას. ანუ ეს უფრო გვერდში უდგას ხმამაღლანად თქვამია, მაგრამ მაინც ხო ეს გასაგები, ანუ ზოგადად როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ადამიანი გეგმავს ამ ყველაფერს? Ну, ახლა იმ შემთხვევაში, რაზეც იყო საუბარი, თუ უკვე დგას, ესე იგი, სახურავზე და გადმოხტომას აპირებს, გასაგები აღარ უნდა მიხვედრა, მაგრამ ზოგადად ეს ძალიან რთულია. ადამიანებს თვითონ უნდა გამოამჟღავნოს, რა ძალიან ხშირად ადამიანები ამას შეფარულად ატარებენ ხოლმე. ახლა რაც თქვენ თქვით, ეს მომენტი არის, რომ თუ აფექტის მომენტში ცდილობს ადამიანი დაუშვათ ეს აქტი განახორციელოს, ხო, თვითმკვლელობის აქტი, მაგრამ ეს თუ ადამიანს ეს უკვე ჩამოყალიბებული აქვს, გარკვეული რაღაც ეტაპი გაიარა, ჩამოყალიბდა და ძალიან ძნელია ესეთ ადამიანს გადაათქმევინო და ყოფილა შემთხვევები, ალბათ თქვენც იცით, როცა ასეთ დროს ერთხელ გადაარჩინეს, ასე ვთქვათ, გადაათქმევინეს, ჩამოხსნეს თოკიდან ან რაღაც ისა, ან ვენებიცით, ახლა არის ესეთ შემთხვევები, ხო, რაღაც ვენების გადაარჩინეს, მეორედ გადაარჩეს, ისეთი ადამიანები მაინც
სამწუხაროდ ძალიან დიდი პროცენტით მაინც ასრულებს. გალაქტიონის მაგალითს მოვიყვან, ხო? დღიურებიდან კარგად ჩანს, რომ ცხოვრება მობეზრებული ქონდა, მაგრამ როგორც დაასკვნეს, ну, შეიძლება არც არის მართალი, მაგრამ აი ლეჩ კომბინაცი, როდესაც იწვა გალაქტიონი და მკურნალობდნენ მას. ესეთი რაღაც თქოს, რომ აი ძალიაო და მეორე დღეს რო გაიღვიძაო, ვერ მიხვთაო, სად იყო, რა როგორ იყო, რა ხდებოდაო და იმ მომენტში, აი იმ წერტილში დააპირა და გადმოხტა სიტყვაზე ფანჯრიდან, ხო? ანუ ესეც შეიძლება, რომ ვერ განსაზღვრულცებ რაღაც. სწორედ ეს არის ჩვენ შემდეგი შეკითხვა. შეიძლება თუ არა, ну, მოზარდს ამ შემთხვევაში საერთოდ ადამიანს კარგად ჰქონდეს გაცნობიერებული თუ როგორ დიჩეცდომას უშვებს ის ამ ნაბიჯის გადადგმის დროს. აი, სწორედ ეს წეღარაზეც ვისაუბრეთ, არა, ფაქტობრივად ეხმაურება მას. ხშირ შემთხვევაში ადამიანები ამას მიდიან შეგნებულად. და თქვენ წამოდი, როცა ადამიანი წერილს ტოვებს, ხო, ხო არის ესე შემთხვევა, ტოვებს წერილს, არა, ტოვებს წერილს და ტოვებს სწორედ იმიტომ, რომ მას გაცნობიერებული აქვს. ის არ არის აფექტის მდგომარეობა. აფექტის მდგომარეობაში ადამიანს იმდენი აზრი რო ის რაღაც წერილი დაწეროს, დაიბაროს რაღაცეები. ეს ისეთი მომენტია, მაგრამ რა შეეხება ახალგაზრდებთან დაკავშირებით, ჩვენ მაინც ახალგაზრდები, თქვენ ახალგაზრდები ხართ, მე მინდა სულ დაუბრუნდა, იმიტომ რომ ახლა დაუშვათ, ჩემ თაობაში, მოზრდილებში უფრო სხვა მიზეზები შეიძლება იყოს, უფრო ხშირად. მე ვიცი მაგალითად ადამიანები, ჩემი თაობის ხალხი, იმის გამო, რომ ოჯახში სოციალური შეჭირვების გამო სამსახური დაკარგა, ბევრ რაღაც დაემართა და ამის გამო, რომ ოჯახში მიდის და მშიერი ცოლშვილი ხვდება, უკვე აღარ გაუძლო, ამის გამო თავი მოიკლა გესმით ადამიანს. ესეც გარკვეულწილად რაღაც აფექტთან დაკავშირებულია, იმიტომ რომ ვერ გადალახა იმ მომენტში, ვერ იმ ზღვარს ვერ გადააბეჭა. მაგალითად მოზარდებს შირია შემთხვევა, რომ აი რაღაც მაგალითად აი რაღაცა დანაშაული აქვს ჩადენილი ამის საგვარეულოს წინაშე, რომ სინდისიდან ამას აღარ შეაწუხოს, ამის გამო მას ურჩენია თვითკვლელობით დაასრულოს სიცოცხლე და ასე ვთქვათ, აი ეს ტვირთი მოხსნას დაუშვა თავის ოჯახს ან თავის გვარს ან რაღაც და ხშირად აი კომუნისტების დროსაც შეიძლება იყო, რა აი კომუნისტები დროს, ხო, არა, მიდიოდნენ იქამდე, რომ თავს იკლავდნენ ხოლმე რა, იმიტომ რომ რაღაც ისეც აკეთებინებდნენ, ჩადიოდნენ ისეც აქციებს. ну ეხლა დღეს ცოტა ნაკლებად არის ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით ისეთი, რომელიც ალბათ ასჯერ უნდა კონდეს თავი მოკლული, მაგრამ რა შეეხება თქვენს თავობას, არა, მე მინდა გითხრათ, უფრო ხშირად აფექტის მდგომარეობაში ალბათ შეიძლება გაუცნობიერებლად რა. ზოგ მოზარდს აქვს ესეთი რაღაც, რომ გაიფიქრებს, რომ ეხლა მე რომ მოკლე, ხო, სიტყვაზე რაღაც წარმოიდგენს თავის პანაშვიც, როს მეგობრები როგორ დასტირიან და ეს რაღაც გარკვეულწილად მოწონს, რომ აი თურმე რამდენ ადამიანს ეხა რო წარმოიდგენს, რომ დედა ტირის იქ ვიღაცა მოვიდა, იქ ვიღაცა მოვიდა, ამდენ ადამიანს უყვარვარ და ანუ ეს ეხა თქო უნდა არ მიიყვანს იმას იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მოიყვანს თავი, მაგრამ რაღაც არის აქ მაინც ოდნავ. ინტერნეტში შევ ახსენე წეღან და ძალიან საინტერესოა, რომ არის ვებგვერდები, აი რუსულად, ძალიან ფილმებიც ახსენე, არის ვებგვერდები, რომლებიც რაღაცა ესე უკავშირდებიან ერთმანეთს, ასე ვთქვათ, რაღაც როგორც სოციალური ქსელები, ხო არის, არა, რაღაცა ჯგუფი იქნება და ეს ადამიანები ეძებენ უფრო სუსტი ნების ყოფის ადამიანებს, ერთმანეთს უკავშირდებიან და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სხვადასხვა ადგილას, მაგრამ ერთსა და იმავე დროს კოლექტიურ თვითმყოფობას ახდენენ ხოლმე რა. ესეთი ისიც, ну, ახლა საბედნიეროდ საქართველოს ჯერ ეს არ არის, ვიცი, რომ რუსეთში უკვე რამოდენიმე შემთხვევა იყო, მაგრამ ძალიან საგანგაშო მომენტია ეს. ძალიან საგანგაშო მომენტი. ანუ ხდება რაღაც გარკვეული ზეწოლა ინტერნეტით, აი ამ კომუნიკაცია. აი ამეთ ხდება ადამიანებზე და ვისაც ეს სუსტი ნების ყოფა აქვს, ახლა მე არ ვიცი იქ რა სპირდებიან, მაგრამ ну ესე იგი რაღაც ესეთი. ეს ძალიან ცუდია და ალბათ როცა არის საუბარი რაღაც გარკვეულ ანტიქრისტეს პერიოდი მოდის თუ დგას უკვე, არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ჩვენ რაღაც შესული ვიყოთ გარკვეულად ამ აპოკალიფსის პერიოდში. სერიოზულად ვამბობ, მე არ გეხმარებით. თქვენ ახალგაზრდება ამას ძალიან ბევრი უნდა იფიქროთ და არა მარტო იფიქროთ, არამედ რაღაცნაირად ალბათ დიდი დრო, თქვენი ცხოვრების დიდი დრო რეალურ სივრცეს დაუთმოთ, რეალურ ურთიერთობებს დაუთმოთ, ალბათ აჯობებს. ჩემ ჩერვა. ილია. რამდენი ხანი დაგვრჩა? ანუ ერთ შეკითხვა მაქვს დასასმელი და დავსვათ თუ აღარ დავსვა.
Magal gani tare bucur că nepsi u proxirea din vartan suicitul, dar gani tare bucur. Suicitra mea, ca zice, justi statistica sunt argamaci, e haru, tu când gitra troie se magram, ce mi va raudit, da, asupra că trai informație, trai informație, ce mi va magram, iar atkma, da, i sadat social magram. Ahal gazdebze, e sarcel de pe camiget. Im tu ahal gazdeb și pirikit sada ceilalba țalien, magal gaim tarebul sada tuzunul sore dimitor, uzunul copile pe țalien, da motivația gara, schore bis motivația, rohval raunda gaget, schvala peria, ustre sucle, ceilalba e seci o sertirti motiv, sertirti gam sazurele, am nabicis gada sad. Magal gaim tarebul cu ane pșie ha upro New York și în America, sertebul și ane pșie ha ahal gazdebi upro arat. I cu promis de narcotice, să ha uitat tipiliști de sacratul și imdent, așa cum codrea să fie și într-o da. I cu pro alisi s-a pect is moment de vida, i cu pro hteba pe care. Nu, că dacă am din are, mă rog, am itare cu nepșul prodigi. Ce mi-a zis tu, pro alisi? Tabel ga intare cu nepșul pro șeileba, sunt slovani, adamiani. Ho, sore socialul pe rog, și azi tu s-au vrut să pro. O jachisa, da, minim, da, se șim. Esi ho catat se ma sau brevist udeși, treci ani sau pe tweet cu o baze, es trei sa tu salien tuli tema, este salien tkivneuli tema, titeuli, ce anganisa tu. Da, minim, da, catat se ma apriculi antazit, da, vas tu, da, mai scrta usa su o hames, cantia de gastrex. Erdo scola liceumi quirike. Scola și stavleba mimdinareops tanamedrove aprobirebuli metodit. Eronuli sastavlo gegmit gatvalisinebuli sagnebis garda, mosavlebi damatebit stavloben. Or uchsxo enas, inglisurs da rusuls. Sainformatsio tehnologiebs, mkhatrul shemokmedebas, kartul tsekvas, khalkhur simgherebsa da sagaloblebs, chadraks, metqvelebas. Pirvelidan meekhse klasis chatulit mosavlebi uzrunvelqopilni arian orjeradi kvebit. Sastavlo procesis dasrulebis shemdeg mosavleebi pedagogis metvalqureobit amzadeben davalebebs. Misamarti, Aleksandre Qazbegis 47. Damatebiti informatsiistvis dareket nomerze 551 63 30 00. Skola liceumi Quirike. Momavlis sakartvelostvis.